2013 2014 სასწავლო წლისათვის საქართველოს მასშტაბით 2094 საჯარო სკოლის 650000 მოსწავლე სასკოლო სახელმძღვანელოებს უფასოდ მიიღებს. განათლების მინისტრის განცხადებით სასწავლო წლის ბოლოს მოსწავლეები სახელმძღვანელოებს კვლავ სკოლაში ჩააბარებენ. როგორც გიორგი მარგველაშვილმა განაცხადა, ამ გადაწყვეტილებით სახელმწიფო საკუთარ კონსტიტუციურ ვალდებულებას ასრულებს. მისივე თქმით, თითოეული ოჯახი ყოველწლიურად მოსწავლის სახელმძღვანელოების პაკეტში საშუალოდ 100-დან 160 ლარს იხდიდა. 2013, 2014 სასწავლო წლიდან სახელმძღვანელოები, რომლებიც აქამდე იყო საყიდელი, იქნება უფასო. ამის შედეგად სხვადასხვა თანხა 150-დან 200 ლარამდე დაეზოგებათ აი ამ ბავშვების მშობლებს. თავრობა თავის თავზე იღებს იმ ვალდებულებებს, რომელიც მას კონსტიტუციით გააჩნია. აღარავინ ბავშვების ხარჯზე არ გააღარიბებს ოჯახებს. განათლების სამინისტროს ამ გადაწყვეტილებას დადებითად აფასებენ მასწავლებლები, მშობლებიც და სკოლის მოსწავლეებიც. მათი განცხადებით, სახელმძღვანელოების სრულ პაკეტში ძვირს იხდიდნენ ან ზოგიერთ წიგნს საერთოდ ვერ ყიდულობდნენ. შესაბამისად, სწავლის პროცესი მნიშვნელოვნად ფერხდებოდა. ჩვენთვის ეს დადებითი გადაწყვეტილებაა და შეღავათიცა, ვინაიდან სასწავლო წლის პროცესში სერიოზულ სიზნელებს ვაწყდებოდით, იმ გაგებით, რომ სანამ ოჯახები შეძლებდნენ წიგნების ყიდვას, სასწავლო პროცესში გაკუთლებზე გვეშლებოდა ხელი, ხშირად თავიდანვე ვერ ვიწყებდით პროდუქტიულად მუშაობას ბავშვთან, იმიტომ რომ არ ქონდათ წიგნები. თითოეული ოჯახისთვის ყოველწლიური სასწავლო გადასახადი არის საკმაოდ დიდი. მე როგორც მშობელი, მყავს მერვე კლასელი შვილი და მომიწია წლის განმავლობაში მისი სახელმძღვანელოების ნუსხა 160 ლარამდე დაჯდა მთელი პაკეტი. ბუნებრივია, მისასალმებელია თითოეული ოჯახის. ფიქრობ, ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ეს ნებისმიერ ოჯახის ეკონომიკური კეთილდღეობისათვის, რადგანაც საშუალოდ მაგალითად ჩემი ოჯახიდან და შვილის ოჯახიდანაც, რომელიც ამავე სკოლაში სწავლობს, 200 ლარი გადიოდა სასწავლო წიგნებზე და ეს ისევე ჩვენთვის იქნება უკეთესი. 2011 წელს გრიფირების წესში შესული ცვლილება სამინისტროს უფლებას აძლევს სასკოლო სახელმძღვანელოები გამომცემლობის გვერდის ავლით სტამბაში დაბეჭდოს, რასაც გამომცემლები ეწინააღმდეგებიან. მათი განცხადებით, ეს გადაწყვეტილება საგამომცემლო ბიზნესის დახურვას გამოიწვევს და ისინი ვეღარ შეძლებენ სხვა ლიტერატურული პროდუქტის შექმნას, რაც შესაბამისად წიგნის მაღაზიების გაკოტრებას გამოიწვევს. გამომცემლები დღეს 155 საჯარო სკოლაში მინისტრის ბრიფინგზეც არ შეუშვეს. რომელი ადამიანი შეიძლება იყოს წინააღმდეგი იმისა, რომ განათლების სამინისტრომ უფასოდ დაარიგო სახელმძღვანელოები სკოლებში? გამომცემლობების ხარჯზე ხდება გამომცემლობებისათვის ინტელექტუალური საკუთრებისა და ქონებრივი საკუთრების, მატერიალური საკუთრების წართმევის გზით ხდება ამ საჩუქრის მიწოდება საზოგადოებისათვის. თითქმის 20 წელი ამ სფეროში მოღვაწეობთ, მეათე მინისტრია თვალწინები, რომელთანაც ჩვენ ურთიერთობა გვაქვს. უფრო სწორად, ამ მინისტრთან კომუნიკაციას არ ქონია. გამომცემლობებს აქვს დიდი ნაშთები, შარშანდელი დაბეჭდილი წიგნების. შარშან 24 საათს ჰქონდა მონოპოლია წიგნების გაყიდვას. ამ მონოპოლიის გამო წესერად ვერ ჩატარდა სასკოლო ბაზრობები, ამიტომ ბევრი წიგნი გავუყიდავი დარჩა. ეს წიგნები საწყობებში აწყვია, მაგრამ ამ წიგნების არსებობა არავის არ აინტერესებს. განათლების სამინისტროს ამ გადაწყვეტილებით 20 გამომცემლობის დაახლოებით 2 მილიონი წიგნი გასაყიდი დარჩება. გამომცემლები აცხადებენ, რომ სამინისტროს გადაწყვეტილებას სასამართლოში გაასაჩივრებენ. თუმცა სახელმწიფო გამომცემლებს გარკვეულ თანხას მაინც გადაუხდის. გრიფირების წესი, რომელიც ამ გადაწყვეტილებას უდევს საფუძვლად, სახელმწიფოს გამომცემლობისათვის ტირაჟის ღირებულების 10%-ის გადახდას ავალდებულებს, რაც ერთ წიგნზე დაახლოებით 18-20 თეთრს უტოლდება. გამომცემლებმა კი ეს თანხა ავტორებს უნდა გადაუნაწილონ და საშემოსავლო გადასახადიც გადაიხადონ.